How much? 100 0 lari. 100 Yeah. 100 lari. How much? This is 70 money. 70? 140. How much money? 116. For you too much 10. ერთი საათი. 100 ლარი 100. გაქვთ? აგე. 50 ლარი გაქვთ. აი. ერთი წუთი. Okay. This price? Yes. 70 0 ជូ Okay. 70 0 ជូ დაკავებული ხართ საქართველოს სასახლე სამართლის კოდექსის. საქართველოს სასამართლოს მიერ გამოტანილი განჩინების შესახებ. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 254 რუბლის. სისხლის სამართლის კოდექსის 254 მუხლის. ხართ დაკავებული სისხლის სამართლის კოდექსის 254 მუხლის. ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა თბილისში მოსამართლის განჩინების საფუძველზე ჩატარებული საპოლიციო ღონისძიების შედეგად პროსტიტუციის ხელშეწყობისა და პროსტიტუციისთვის ადგილის გადაცემის ბრალდებით 10 პირი დააკავეს და 10 ობიექტი დახურეს. აღნიშნული ობიექტების მენეჯერები და ადმინისტრატორები მათ განკარგვაში არსებულ ფართებში ძირითადად უცხო ქვეყნის მოქალაქეებს ასაქმებდნენ. ხელს უწყობდნენ პროსტიტუციაში და თბილისის სხვადასხვა უბანში მდებარე ფართებს გარკვეული თანხის სანაცვლოდ სისტემატურად გადასცემდნენ. მოპოვებული მტკიცებულებებით დგინდება, რომ ბრალდებულები პროსტიტუციაში ჩამულ ქალებს კლიენტების მოძიებაშიც ეხმარებოდნენ, სანაცვლოდ კი გაწეული მომსახურეობიდან მიღებული თანხის ნაწილს თავადაც იღებდნენ. სამართალდამცველებმა აღნიშნულ ობიექტებში ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად სავარაუდოდ პროსტიტუციის შედეგად მოპოვებული ფული ნივთმტკიცებად ამოიღეს. მტკიცებულებებით ასევე დასტურდება, რომ ობიექტების ძირითად შემოსავალს პროსტიტუციის ხელშეწყობის შედეგად მიღებული თანხა წარმოადგენდა. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 254 მუხლის პირველი და მეორე ნაწილებით მიმდინარეობს, რაც ოთხ წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.